გიო. მე უკვე ტატუს დიზაინი შევარჩი. აი აქ უნდა დავიწერო თითზე ნუცას დაბადების თარიღი. Всё, გადაწყვეტილია. აა თითზე ნუცას დაბადების თარიღი. ხო. ამ თითზე მისამართი დაიწერი, აქ შენი დაბადების თარიღი დაიწერი, აქ ქმრის სახელი და ასე რაც უფრო ასაკში შეხვალ და გავიწყდება, ასე გაშლე ხოლმე ასე და გახედავ და არ არის სასაცილო. ასე და ოპ, გაშლი და ამოარჩევ რა, ესეც არჩევი ექნება რა. ნუცი, ხო გავიკეთო, დე. შენ არ მოგწონს, სხვას მოსწონს, შენი გადაწყვეტილებაა, შენთვის დასაცინია, სხვისთვის არა, ნუ იცინი ხარ რა ყველაფერზე. დედას უნდა ტატუ. დაგარიგა ეხლა ეს ტექსტები თუ რა ლაპარაკი და ენის ლეკინია ეხლა რა. რაში ჭირდება ენის და? მოიფიქრე სიტყვები ტყვინიდან? ნუცა გავიკეთო, ხო და დავიწერო შენი დაბადების თარიღი ასე ტატუ. დაბადების დღე კი არა ის კიდე. ეგ სიტყვები შენ ტვინიდან მოიფიქრე? ჩემი ტვინიდან მოვიფიქრე. შენ საიდან მოიფიქრე?